კონკურსში მონაწილეობა მიიღე კარტოფილის საერთაშორისო ორგანიზაციაში, სადაც გადმოგვცეს ჩითილები, ჩითილები სპეციალურად კასეტებში იყო დათესილი, სალონგარეთიდან ჩამოტანილი კარტოფილის ჩითილები გამოყვანილი უკვე ჩვენთან, ლაბორატორიულ ცუბთან, და მოგვიწია დარგვა, აი როგორც პირობითად რო ვთქვათ, როგორც პამიდორი ირკვება რა, პამიდორის ჩითილი. ეს იმდენად ინოვაციური მომენტი იყო, რომ არავის არ გვეგონა, რომ ამის თანაშედეგს მივიღებდით. ჩითილების გადმოცემა ცოტა დააგვიანდა, იმიტომ რომ პანდემიის პერიოდში მოძრაობა გართულებული იყო და შესაბამისად ჩვენ დაგვიანებით მივიღეთ, უკეთესი იქნებოდა ცოტა ადრეც რო ყოფილიყო და არ შეეშალა პანდემიას ხელი, უფრო უკეთესი შედეგზე გავიდოდით. აი ეს არის აბსოლუტურად უვირუსო, ეს არის სამჯერ ელიტური თესლი, 60 პირობითად რო ვიხდით ხოლმე კილოგრამ თესლში, ეს არის ჩვენით გამოყვანილი და სამჯერ სუპერ ელიტური თესლია ეს. და შესაბამისად ჩითილები მომგებიანიც არის. მაინც და მაინც რო ვთქვა ძალიან დიდი რთული შრომა დაჭირდა მეთქი ამის მოყვანა, სარც თავიდან იყო გვარჯილის მიწოდება, შემდეგ ჩვეულებრივ როგორც კარტოფილის ჯიშები მოდის ანალოგიური მოვლით, მოვიყვანეთ ეს კარტოფილი.